ხვიჩხებით ხელით კამერას ხალბატონ ნოცუშელებო. კადი აქიდან. ანუ ხოლმე სიები ქონდა თქვენ უბანში აქ. რა იქ სიები მქონდა? სამ ქონდა. ეს ხალბატონები და სიები ქონდა. ჩემი თვალით ნახე. მე რა? რა სიები? არაფერი სია იყო თავს საბუთები ქონდა იმ გოგოს. ვის საბუთები იყო? შეიკითხე წადი. ნიტოლი გოგო ბიჭები დაწყვიდნენ ზუსტად ისინი, რობაკიძე და ბაზაგაშვილი. შენი ტოლი იყო, აქ ხვენია, მაგის რომ ხარში უდგე ხარ კიდე? შენი ტოლები იყო. რა ისია ვიქნა? საიდან ხონდა სია? სადეინა გადაიღე სია შენშილო? თუ გადაიღე კი ბატონო, ვიძან. სია იყო, ხა შენი მოსავლები სადა გაგვწარ? გაგვწარ ბატონო. სადაც უნდა ჩემს დაწესებულებას ხალხი ახედა? რაღაც პროვოკაციაზე ნუ მოდიხარ. გადი ეკედა. აგერცხრო, შეგი დაგიმტკიცეთ. აი ამ აგერცხრო. გადი, აგერცხრო. გადი, აგერცხრო. ნუ ვეხები გარა მოცილი, დაგიდა.